გორში 4 წლის ბავშვი სავარაუდოდ ჩუტყვავილას გართულების შედეგად გარდაიცვალა. ოჯახი და ახლობლები მომხდარში ექიმებს ადანაშაულებენ და აცხადებენ, რომ პედიატრის არაკვალიფიციურობამ ბავშვის ჯანმრთელობის მდგომარეობის დამძიმება გამოიწვია. მათი მტკიცებით, პაციენტს ექიმის მიერ ინფექციის არასწორი მართვის გამო სეფსისი განუვითარდა, რაც გარდაცვალების მიზეზი გახდა. კლინიკა გორმედის პრესსამსახურის ინფორმაციით, ბავშვი მშობლებმა ამბულატორიულად მიიყვანეს კონსულტაციაზე, თუმცა შემდგომ სტაციონარულ მკურნალობაზე უარი განაცხადეს და თვითნებურად წაიყვანეს სამედიცინო დაწესებულებიდან. არსებული ცნობით, 4 წლის ბავშვი გზაში იმ დროს გარდაიცვალა, როდესაც ის გორიდან თბილისში გადაჰყავდათ. მას ციციშვილის კლინიკაში შეყვანის დროს სასიცოცხლო ნიშნები უკვე აღარ ჰქონდა. გამოვიდა ექიმი, კალიდორში დაჯდა ჩემი შვილიშვილზე, ჭირა ხელში მოჭდა, ესე უჭირავს ისდა, უიმე, ჩუტყვავი მაქვსო, აქა როგორ მივიღო, ეგრე მითხრა, მერე უთხარი ჩქარაც უნდათ არი, ადა, ვაიმეო, იმ პალატაში ისაწევსო, იქ ვერ შევიყვანო, იქით ისაწევსო, ვერ შევიყვანო, ჩქარაც უნდათ არი, ან გადასხმა გაუკეთეთ ან რამე იმეთქი და, მოიცაო, ჯერი ისტორია უნდა შევავსო, უთხარი დრო აღარ არის, დავავლეთ ბავშვს სახელი და ერთი არ უთქერო, მოიცადი აქ გაუკეთებ პირველ დახმარებას. არა, პირდაპირ გამოვიტაცეს და წამოვედით და ახლა ვიყავი საავადმყოფოსთან და გადმოვიდა პატრული და ავლო ბავშვს სახელი თავის მანქანაში ჩაშეს და საავადმყოფოში კარები ეგრევეში არ გრიან პატრული და შეიყვანა მანა უკეგული ქონდა გაჩერებული. დამძიმდა. როგორც ყოველთვის გორმეში გულუბრილად მიიღეს და წავედით თბილისში, მაგრამ ვერ ჩაუსწარით ბავშვს. დედას ჩააკვდა ხელებში. მიხვალდა ერთი საათი ჭირდება იმას, რომ რეანო მობილი მობილიზდეს, ან საერთოდ რაიმე გაკეთდეს. ბავშვს ჩუტყვავილა აქვს და ვერ შევიყვანთ ოთახში, სად ოთახში ვერ შევიყვანთ, გადასმას ბავშვს ვერ გაუკეთებთ. ხო, შეიძლება მისაღებში და ჰოლში გაუკეთო ბავშვს გადასმას, სადმე თუ შენ გუგრილი არ ხარ.